საარჩევნო კამპანიის ხელშეშლა ინფორმებით, რომელსაც ადგილი ჰქონდა რამდენიმეჯერ ბოლო პერიოდში. დღეს ნახეთ ჩვენ ამის ცდელობას. ეს არის სამართალდარღვევა და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ჩანაწერებს აუცილებლად მივაწოდებთ საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა სადა, რომ შეეტანა რაღაც ხმაური ამ შეხვედრაში, საბოლოო ჯამში მან მიიღო სწორი პასუხი, რომ სალომე ზურაბიშვილი იქნება მისი პრეზიდენტიც და რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან მაღალი პასუხისგებლობის მქონე კანდიდატის და მომავალში ფიქრო პრეზიდენტის განცხადებას. მან კაფიოდ უპასუხა ყველა იმ დეზინფორმაციას, რომელიც მასთან მიმართებაში ცელდებოდა ამ ორი კვირის განმავლობაში და ჩამოაყალიბა ძალიან კაფიო ხედვა, თუ რა როლი უნდა ჰქონდეს პრეზიდენტს საქართველოს მომავალ განვითარებაში. ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს არის საქართველოს ევროპული ინტეგრაცია და ეს არის თითოეული მოქალაქის მონაწილეობა ქვეყნის მართვასა და პოლიტიკის ჩამოყალიბებაში. სალომე ზურაბიშვილი არის დამოუკიდებელი კანდიდატი, მას მხარს უჭერს ქართული ოცნება იმის გამო ზუსტად, რომ ის მაღლა დადგება ყოველი პარტიის დღის წესრიგზე და შეძლებს, რომ საზოგადოების აზრი და პოლიტიკოსების აზრი გაერთიანოს ამ ქვეყნის სამსახურში.